დამეწრილი სოფელი საცხოვრებლად საშიში გარემო და დახმარების გარეშე დარჩენილი დაზარალებულები. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ თხინალში საცხოვრებელი სახლების და საკარმიდამო ნაკვეთების 80% დამეწრილია. გეოლოგების დასკვნით სოფელში 45 ოჯახის სახლი საცხოვრებლად საშიშია, აქედან 15 პირველ კატეგორიას განეკუთვნება. ოზურგეთის რაიონის სოფელ თხინვალის 45 ოჯახი მეწყერ საშიშ ზონაში ცხოვრობს. მათ ხელთ არსებული გეოლოგების დასკვნით სახლები საცხოვრებლად საშიშია, დამეწყრილია სახნავსათესი მიწებიც. ავარდა ეზო უკანა მხარე მთლიანად, ეხლა ნამდვილად მეშინია ამ ოჯახში ცხოვრება და ამ დღეს კი მქონდა იმედი რომ ვიცხოვრებდი ამ ოჯახში. რამოდენიმე ჯერ დავწერე განცხადება მიმართე მთავრობას, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი პასუხი არ მომეღია. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგეობაში მეცხრე არს კითხვების წერილობით გაგზავნა მოთხოვეს, თუმცა გაგზავნილი კითხვები უპასუხოდ დატოვეს. ყველას გვემუქრება ის სასაშიშროება და ცოდვა მადლი მათკი შეერზე იყვნ თუ არ შეხვედავენ, ანუ ცოდვა მადლი კი ახლა ზოგი წახვალ წამოხვალ აქ საშუალება და ბევრს რომ არ აქ საშუალება იმას საწევდეს და ვთხოვთ ყველას თავრობის წარმომადგენლს რომ რაცა ყურადღებაში შეიტანონ ჩვენი გაჭირვება. მეწყერის ჩამოწოლის საფრთხის წინაშია აჭარაში მდებარე სოფელი ზემოხევიც. აქ მეწყერ საშიშ ზონაში 50-მდე ოჯახი ცხოვრობს. მიწის კილომეტრნახევრიანი ნაპრალები ყოველდღურად ფართოვდება. საფრთხეს ქმნის სოფლის მოსაზღვრამდიდან ჩამოშლილი მიწაც. მოსახლეობა შიშობს, რომ იმ შემთხვევაში თუ მიწის ჩამოშლა არ შეჩერდება, სოფელი მთლიანად დაიფარება. მდგომარეობა ძალიან ცუდია. აგერ ფაქტია სახეზე. ახალი ნაპრალები ჩდება. მოდის ყოველდღურად, ყოველდღურად მატულობს. თავრობის დონეზე იყო გეოლოგები იყვნენ, მე ვიდენ წევიდე, მეტი არის აღარ მოგითხოვ შვენითან. სოფელ ზემოხევის მოსახლეობა ამბობს, რომ საკრებულოს თავმჯდომარე ნევრის ქარცივაძე მოსახლეობას ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრის საშუალებას არ აძლევს. მეცხრე არხი მთელი დღის განმავლობაში ცდილობდა მასთან დაკავშირებას, თუმცა თანამდებობის პირს ტელეფონი გამორთული ჰქონდა. ტელეფონს არც გამგეობის წარმომადგენლები პასუხობდნენ.